ბრუნდებით რეკლამის შემდეგ კვლავ საინტერესო ინფორმაციით. საქართველოს ბანკების ასოციაციის მოწოდება ონლაინ შესაძლებლებს როგორ დავიცვათ პირადი მონაცემები თემაზე სულ ცოტა ხანში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. მანამდე კი ნინი ლონგურაშვილი დეტალებს მოგვაწვის. ნინი დილამშვიდობისა სამივეს. შეიძლება ითქვას, რომ გუშინ ორმა ორგანიზაციამ ერთდროულად საზოგადოებას გამაფრთხილებელი განცხადებებით მიმართა. საქართველოს ბანკების ასოციაციამ და მონაცემთა გაცვლის სააგენტომ ონლაინ სესხების მომხმარებლებს სიფრთხილისკენ მოუწოდა. კერძოდ, ბანკების ასოციაციის ინფორმაციით ბოლო დროს არაერთი შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ონლაინ სესხების გამცემი კომპანიები საკუთარ საიტზე კლიენტებს მათი მომსახურე ბანკის, ინტერნეტ ბანკის მომხმარებლის სახელისა და პაროლის შეყვანას თავაზობენ. სქემა ასეთია: კლიენტის მომსახურე ბანკის საიტზე შეკავთ ინტერნეტ ბანკის სახელი და პაროლი, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ ნებაყოფლობით გადაეცით ეს ინფორმაცია მესამე პირს. ბუნებრივია, საქმიანი დილა დაინტერესდა, რამდენად გამოყენებადია ეს სქემა საზოგადოებაში. სამწუხაროდ, ჩვენს მიერ გამოკითხულ რესპონდენტებშიც აღმოჩნდნენ ისეთი მომხმარებლები, რომლებიც დაუფიქრებლად გასცემენ კონფიდენციალურ ინფორმაციას. არა. სარგებლო. ინტერნეტ ბანკის სახელი და პაროლი. არა, სახელი შემყავს. თქვენი ინტერნეტ ბანკის სახელი და პაროლი გამოგეცემთ? არა. კავშირებით გუშინ საქმიანი დილა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორსაც დაუკავშირდა, სადაც გითხრეს, რომ მათ უკვე დაიწყეს ერთ-ერთი ონლაინ სესხების გამცემი კომპანიის შემოწმება. პირველ რიგში, რამაც ამ საქმის შესწავლის დროს ჩვენი ყურადღება მიიქცია, ეს არის ის პირობები, რომელსაც სავარაუდოდ მომხმარებელი არ ეცნობა დეტალურად და უბრალოდ ესე ვთქვათ მონიშნავს როგორც გაცნობილს და შემდგომ უკვე აგრძელებს ოპერაციას, იმიტომ რომ წერია ცალსახად, რომ ყველა რისკი, მათ შორის მის ფინანსურ ესე ვთქვათ მონაცემებთან და ასევე ფინანსებთან წვდომის შესახებ ეკისრება თავად მომხმარებელს, ანუ კომპანია რისკს ესე ვთქვათ არ ազღვევს. აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება ეს არის და რჩევა ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ აუცილებლად გაეცნონ ნებისმიერ პირობებს, რომელიც არა მხოლოდ მათ პერსონალური მონაცემების და შემდგომ დამუშავებას ეხება, არამედ ასევე შეიძლება უკავშირდებოდეს ვთქვათ მათ ფინანსებთან წვდომის საკითხს. ასევე გუშინ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით ონლაინ სასესხო კომპანიებისგან სატელევიზიო კომენტარის მოპოვებას, თუმცა ერთადერთი, ვინც ჩვენთან კონტაქტზე გამოვიდა და სატელევიზიო ინტერვიუზე დაგვთანხმდა, ნეტკრედიტი იყო. მათი თქმით, კომპანია მომხმარებლის კონფიდენციალურობას მკაცრად იცავს და მსგავსი ფაქტი ნეტკრედიტის საიტზე არასდროს დაფიქსირებულა. კომპანია ნეტკრედიტი ამ ტიპის პრაქტიკას არ ეწევა ბიზნეს საქმიანობაში მომხმარებელთან ურთიერთობისას. ჩვენ არანაირ ინფორმაციას მომხმარებლის შესახებ ბანკის სახელის ან პაროლის შესახებ არ ვითხოვთ. შესაბამისად წვდომაც არ გვაქვს ამაზე და ამ მიმართულებით ნეტკრედიტი ასეთ პრაქტიკას არ ეწევა, ისევე გავიმეორებ ამას. რაც შეეხება ამ პრაქტიკას, ჩვენ ვემიჯნებით ამას და ჩვენ ძალიან ისეთი მგრძნობიარად ვიდგებით მომხმარებლის კონფიდენციალური პირადი საბანკო ინფორმაციის მართვას და გაზიარებას, ასე რომ სხვებსაც მოუწოდებთ, რომ გარდა იურიდიული ასპექტებისა, საქმიანობისას დიდი ყურადღება მიაქციონ ასევე ეთიკურ მხარეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით. ინსპექტორებმა ამ თემასთან დაკავშირებით მონაცემთა გაცვლის სააგენტომ საქართველოს ბანკების ასოციაციისა და რამდენიმე ბანკის მომართვიანობის შედეგად დაიწყო. მთავარი რეკომენდაცია მომხმარებლისადმი, რასაც ორივე ორგანიზაცია გასცემს, ისაა, რომ ონლაინ სესხებით მოსარგებლე პირები დეტალურად გაეცნონ მომსახურების პირობებს, გაანალიზონ ის რისკები, რაც ასეთი სახის პერსონალური მონაცემების გამჟღავნებას შეიძლება მოჰყვეს. და ბოლოს, საქმიანი დილის ექსკლუზიური ინფორმაციით არსებობს გონივრული ეჭვი, რომ ინფორმაცია ზოგიერთი მომხმარებლის შესახებ, რომელთაც ონლაინ სესხების საიტზე საკუთარი ინტერნეტ ბანკის სახელი და პაროლი შეიყვანეს, ქვეყნის ფარგლებს გარეთაც გავიდა. რასაკვირველია, საქმიანი დილა ამ თემაზე მუშაობას გააგრძელებს და ინფორმაციას პერმანენტულად მოგაწვით. დიდი მადლობა ნინი, ყველა ეჭვთა კითხვას პასუხი გაეცემა, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს სტუდიაში.